მოგესალმებით კოლეგებო, მივესალმები ministrovis კანდიდატებს. Mă მექნება ორი კითხვა თავდაცვის ministrovis კანდიდატთან ბატონ ირაკლი ღარიბაშვილთან. Ბატონო ირაკლი, ყოფილი სამხედროები ხშირად წუხდნენ იმის თაობაზე, რომ გადინებაა თავდაცვის ძალებიდან ყოფილი სამხედრო მოსამსახურეების. Ჩვენთვის ცნობილია, რომ თქვენ დაიწყეთ ახალი სოციალური პოლიტიკის გატარება სამხედროებზე ზრუნვის თვალსაზრისით და თუ შეგიძლიათ გვითხრათ, რომ რა მდგომარეობაა ახლა ამჟამად ამ გადინების მიმართულებასთან დაკავშირებით და აქვე მეორე კითხვა, როდესაც თქვენ დაინიშნეთ თავდაცვის მინისტრად, საკმაოდ ბევრი საუბრეთ სამხედრო მრეწველობის გაძლიერებასთან დაკავშირებით. Da, cred că însă gamosul așa ce aghnișnet rom, pirul elat, sacartul os istoria și cartul maġarma și iscrida, cartul is armoibis, ceaușan tehnica. Kit hoa setia rom, cred că smir damate bit rana nabidževi gada idga, sam hedrom rezolubis, canalitare bit mimartule bit, da, tu gamo i kvetam o mavalci, rame mimartule bit, ca keteba, accente bit. Na, da, ne salit zalian, nici nu lovan, nici unicul, nici avdat sunarianastu bistvista, mislim, gradul bistvista. Mă